მეთოთხმეტე ღამეა. სადაც მინდა იქ გავიდე კაცო. თქვენ შემოვალთ ვის თუ დამჭირდება შემოვა. შემოდი, თუ ჩავთვლი საჭირო შემოვა, რა პრობლემაა? ვერ შემოვა. რატო ვერ შემოვა? რატო შემოხვალ რიგები? რას კივია ვერ შემოვა? რატო ვერ შემოვალ ეს? მითხარი აბა. რატო ვერ შემოვა? რამე თქვენთან მოვედი, რამე თქვენს ლოკაციაზე ვარ. თქვენი სამოქალაქო ტერიტორია სადაა, იცით? ეგ ჩვენ ვიცით. ჩაფში აი ჩადით ბაზარი. ეგ არის ჩვენი. ზუგდიდში ჩადით, იმას ჩადით და იქ დადექით. აქ რატო ხართ მოსული ეს ოლქი? ეგ არავის საქმე არ არის. რას ნიშნავს არა რა? ეს ჩვენ ვიცით. რას ქვია? ეს მე კი, ვიცი. ჩვენი ეზოა, კი. კი, ჩვენი ეზოა. სად არა ეს ხო საჯარო სივრცეა, თქვენი სახელმწიფოს არ ემსახურებით? იცით სად ხართ ეხლა ტერიტორიაზე, რა ტერიტორია იცით რა სად ხართ? აქ რატომ მოხდა? თქვენ რატომ მოდით შენ ეგ რატომ თქვენ მოხვედი? გეკითხე? შენთან რატომ მოხვედი? იმიტომ რომ აქ ხარ და რატო ხარ? რატომ მოხვედი ეგ შენი საქმე არ არის. რას ქვია არ გეკითხები, გაგცემ კაცო? პასუხს მაგაზე კაცო. რას შენი ნიშნავს არ საქმე არ არის. ვინ ხარ შენ? როგორ ცხოვრობ აქ? შენ ვინ ხარ? სად ცხოვრობ? აი აქ რომელი ბინაა შენი? აქ რა მნიშვნელობა აქვს შენთვის? ხო ცხოვრობ მაინტერესებს. შენთვის რა მნიშვნელობა? შენ რატო ხარ მეთქი გეკითხე? შენ რატომ მოხვედი? ნიღაბში ვინ ხარ? შენ ვინ? ნიშანი არ გაქვს. შენ რატომ შევნები ხო ელგუჯა ვარ ბაგრატიონი. შენ ვინ ხარ მეთქი გეკითხები, არც ნომერი გაწერი, არც გვარი გაწერი, არაფერ ნიღაბში ხარ. და ვინ ახარ შენ? ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი, ვისაც შეიძლება ვკითხვათ რა მიზნით და მისი ღამის 2 საათის შედგომა. მეგონებო, ბაზაზე შემოვედი თქვენთან და მეკითხებით რატო ვარ აქ. დაურეკეს რამდენიმე ნიღვიანი მას გაყვა. რამდენიმე სპეციალურ ფილმში ვსწავლი და ეხლა ხედავთ, რომ რამდენიმე გაყვა. რამდენიმე მათგანი გაყვა. რამდენიმე სპეცრაზმელი გავიდა ცალკე, როგორც ხედავთ. აი მათი ნაწილი ისევ მიდის. სავარაუდოდ ყველა მიდიან, მე ახლა რამდენადაც ვაწყობ, თუმცა ვერაფერს არ ვიცი, ჯერჯერობით აი ხედავთ. წყვილ-წყვილად გადიან, როგორც ხვდები, ორ-ორად. წვილწვილად ორ-ორად. მაგალითად, ამბობს ჩემი კოლეგა ჯაბრანა. და ისინი ცდილობენ რომ დაიწყდნენ აქ მთავრობის სახლის უპრამენზოში იყო. და თქვენ ხედავთ ისინი კაპუტიანი ნიღვიანები წავიდნენ უკვე ამ ტერიტორიიდან. რამდენიმე ადგილზე დარჩა და მოდი გავყვეთ, შეძლების და გვარას ნახოთ, სად მიდიან ისინი უკვე შემდგომი დავალება რა არის. რაღაცაზე პრეტენზია გაქვს, მაგრამ რაზე ვერ მითხარი. მე ხო გეუბნები, მითხარი რა. რა? ეს ელგუჯა ბაგრატიონია. არ ვიცი ვინ ხარ, ანუ ყველაფრის უფლება გაქვს გონი. როცა ვნახავ რა ხედავ აქედა, მოდი და მითხარი.